უშინ 26 მარტსკი დიმიტრი შევარდნაძის სახელობის ეროვნულ გალერეაში მეტაფიზიკური მხატვრობის ფუძემდებლის ჯორჯო დე კირიკოს ნამუშევრების გამოფენა გაიხსნა. გამოფენისთვის ეზოთერიკოს დე კირიკო მოგზაური ორ სამყაროს შორის 1920-70-იანი წლების შორის შექმნილი 15 ნამუშევარი შეირჩა. ხატვრის ნამუშევრები კაშკაშა განათებით, მკვეთრი ჩრდილებითა და მკაფიო ფერებით გამოირჩევა. მათში ხშირად ჩანს ანტიკური და რენესანსული მოტივები. იტალიელი ხელოვანის ნამუშევრების გამოფენა საქართველოს ეროვნული მუზეუმისა და იტალიის საელჩოს გამოფენების ციკლის გაგრძელებაა. დე კირიკოს ნამუშევრების გამოფენა 27 მაისამდე გაგრძელდება. წარმოგიდგენ თანამედროვე უდიდეს მხატვარს ჯორჯო დე კირიკოს და წარმოადგენ სხვადასხვა პერიოდებს 15-მდე ნამუშევარია, მათ შორის ერთი ქანდაკება, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ დავინახოთ ამ ხელოვანის სხვადასხვა პერიოდები. ეს არის სწორედ ეს სინთეზი, სადაც არის მეტაფიზიკა, ფილოსოფია, ხელოვნება და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება ნახველებისთვის. ჩვენ აქამდე ისეთი შემოქმედები წარმოგიდგინეთ, როგორებიც არიან მიქელანჯელო, ბოტიჩელი, რაფაელი, ტიციანი და გვიხარია, რომ შეგვიძლია წარმოვადგინოთ თანამედროვე ხელოვნების დიდოსტატიც, რომელიც ასევე ხშირად იყურება წარსულში. უპირველეს ყოვლისა ეს არის საბერძნეთის წარსული, სადაც ეს მხატვარი დაიბადა, და უფრო შორეული წარსული, რომლებსაც ჰქვია რენესანსი და ბაროკოს ეპოქა. ხატვარი იმ პერიოდებიდან იღებს საწყის და ქმნის თავის ინოვაციურ, თანამედროვე ხელოვნებას.